Sestaponi Kartul Perpurt Staubrunda, Gazap Hulidanis Tavis Kulshemat Givar Tavit Abashidis Achelobis, Adionis Tribunazis Sakomagod Mohmobs, Tumza Raim Rangshiro Gurtsmas Kartulis Aperpurtojakis Erterti Olaze Titulovani Gundis Kanaxos, Sakartulos Perpurtis Federatis Armas Komiskadets Quatilebit, Imerulik Lubis Erilis Saputzulzis, Kamunaklesis Sakit, Regional Ligash Meormat Segunda Daushes, Sestaponi Lokomotiv Oris Adgilmonats Legata Romelmats Ikas Parezobaze Uaritqua. Აღმასკომის წევრების ეს პოზიცია იმერული კლუბის კმაყოფილებას იწვევს. ესტაფონში ამ გადაწყვეტილებას დადებითად აფასებენ, თუმცა ფიქრობენ, რომ სამართლიანობა ამით არ ამდგარა და ბრძოლა ამ მიმართულებით გრძელდება. სერგო ფუტკარაძის თქმით, ეს გუნდის მკვეთრი პოზიციაა. რეგიონულ ლიგაში მონაწილეობის პარალელურად ძირითადი გუნდი უმაღლეს ლიგაში დაბრუნებისთვისაც იბრძოლებს. სამართლიანობის აღდგენის განცდა მაქვს თქო რო გითხრათ, ნამდვილად მოგატყილებთ. Ჩვენ უმაღლესი ლიგიდან ვართ მოხსნილები უსამართლოდ და უკანონოდ და ბრძოლა სამართლიანობის აღდგენის შესახებ ვაპირებთ ცხადია ჩვენი ადგილი სადაც არის უნდა მოხდეთ და სამართლებრივი მეთოდებით ბრძოლას რა თქმა უნდა ვერც ვერავინ ვერ დაგვიშლის და ვერც ხელს ვერ შეგვისლის მაგ უკვე სხვა თემაა და მაგ მიმართულებით ჩვენ ისევ ჩვენი პოზიციის დაცვას ვაპირებთ თუმცა აი ეს გადაწყვეტილება რა თქმა უნდა მისაღებია ქალაქის ესტაფონი საფეხბურთო ოჯახის გარეთ არ დააყენა აღმასკომის წევრებმა და ამისათვის რა თქმა უნდა კმაყოფილება უნდა გამოთქვა ამის გამო. იმავე პოზიციას აფიქსირებენ ესტაფონელი გულშემატკივრებიც. Ან შეხება გულშემატკივრების პოზიციას, მინდა გითხრათ რომ მაინდამაინც კმაყოფილი და სიხარულით აღფრთოვანებული ვარ თქო ვერ ვიტყვი. Კიდევ კარგი რომ აღმასკომმა არ მიიღო ისე ცხელგულზე გადაწყვეტილება, როგორც ბატონ კობიაშვილი აცხადებდა, რომ გულშემატკივრებიან მესვეურებიან მესვეურებიანა საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა ფეხბურთის ფედერაცია დატოვოსო. მე ჩვენ მზადა ვარ დავიწყოთ ბოლო საფეხურიდან. იმედია რომ ეს ბავშვები არ დაიკარგებიან, ესაა ყველაზე მისასალმებელი, თუმცა ჩვენ უნდა გავმოაგზოთ ბრძოლა სამართლიანობისათვის. მიგვაჩნია რომ სამართლიანობა არ არის აღდგენილი საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის მიმართებაში. Sergo Putkaradzis informatsiis Zestaponis pirveli gundis komplektatsiis ziritadi baza 17 zlamdelta is birtvi ikneba romelmats okros ligashi iasparize da gatamasheba vertskhze daasrula. Paralelurat klubis khelmtsvanelobas shemadgenlobis gadzlierebazets izrunebs. Klubshi muziduli ikneba aseve damatebiti finansuri saxsrebits ris shesakhebas shetakhmeba investortan ukve miqtseulia. Amis shesakheb gadatsema sportis saatchi stumrobisas Ilie Kokayam tavadats ganatskhada. ხა როგორც იცით სახელმწიფოც ასე ვთქვათ გარკვეულწილად აფინანსებს ამას ჩვენ ამის გარდა რასაკვირველია კერძო ინვესტიციების განაიმედი რამეთ გარანტიას გვაქვს რომ კერძო ინვესტიციები განხორციელდება რა თქმა უნდა იმოდენობით რომელიც ამ ჩემპიონატისთვის და ამ ლიგისთვის არის საჭირო თუმცა კერძო სექტორის დახმარების იმედი გვაქვს და ჩვენ რა თქმა უნდა ასე ვთქვათ ბრძოლის უნარიანი და ძლიერი კოლექტივის შექმნა გვინდა. მწვრთნელი გურამ მაზმიშვილი იქნება, რომელიც ამ დრომდე ზესტაფონის 17 წლამდელებთან მუშაობდა. აღნიშნული გადაწყვეტილება კლუბმა სწორედ გუნდის მიერ მოპოვებული წარმატების საფუძველზე მიიღო. დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე ყველა პირობაა შექმნილი საიმისოდ, რომ ზესტაფონის საშინაო მატჩებს უმასპინძლოს. საფეხბურთო კლუბი პირველი გუნდის 17 და 15 წლამდელთა პარალელურად კიდევ ერთ გუნდს ჩააბავს წლევანდელ ტურნირებში. 13 წლამდე ასაკის მოზარდებით იქნება დაკომპლექტებული და იმერეთის ჩემპიონატში ასპარეზებს.